და უნდა მასა მას ჩაწეროს ეს ყველაფერი და მასე გადაცემულები იქნება. გადაცემულია ყველაფერი გვარისახელი ყველაფერი. აჩვენებს ხოლმე. ჟურნალისტებს მას აკეთებს ჩაწერას და ყველაფერია ბუჯანაზე მოსწავლე. შობელს ფაგონჯა ოჩინ აგრესიულებული და შაკრიანო გორდო მოიყვანა სოციალური შუაზე და ბერჯანანდა და ეს რა წალე წალე მის მოხსნას აკეთებს ოჩინ აგრესიულებული მოგუტები სულ ოჩინ თოთი მაშინას ნიალის შაც დამოიძლა კიევო დამრაგი მაშინალი და ოჩინ აგრესიულებული პანიატო ანუ გადაჩაი არ ვიგი მოხსნას რა ჩავიწერა ზაიცი შეიძლება მე დააკავშირე ფოტო თემულონსაც იყო არა დააკავშირე არა არა сейчас вот сейчас нужно организовать сейчас я организую уже здесь очень беспокоюсь что ночью не выберет а катарет ра кабалина შეიძლება რა ჩავწეროთ პატარა ინტერვიუ არა